თავდაცვისა სამინისტრო არადასტურებს ინფორმაციას, რომ ავღანეთში ქართველი ჯარისკაცი გარდაიცვალა. პავლე თაბაგარის დაღუპვის შესახებ ცნობა არ შეესაბამება სიმართლეს და არის სიცრუე, ნათქვამია უწყების განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ საუბარია 21 წლის ქართველ სამხედროზე, რომლის გარდაცვალების შესახებ საინფორმაციო სააგენტოებიდან გახდა ცნობილი. ცოტა ხნის წინ გავრცელებულ განცხადებაში თავდაცვის სამინისტრო მას მედიას მოუწოდებს გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან თავი შეიკავოს. ჩვენ დილიდან ვცდილობთ, რომ საინფორმაციო სააგენტოების მიერ გავრცელებული ცნობა ეთერში გაშვებამდე სწორედ თავდაცვის უწყებაში გადაგვემოწმებინა, თუმცა სატელეფონო ზარები უპასუხოდ დარჩა.